تجربة على وين كان ستا كم اشتبه وين ما يخدا او مغيس عم بيت هيكو قوس اتخي ادمياني مينيمو شويدي شويني يبي ولا ساقام شويدو بيسا تخوت متني مرتا چيمو رغور ما تولوبت ميديا كامو جانو تلي بولا بيس راو دينو بات ساسي قايزر ديبا تا قدر چيني لبيسات მოკლედ ძალიან უცნაური ემოცია მაქვს სიმართლე გითხრათ იმასთან დაკავშირებით არ მისმენია გახალი ისტორია და მე ვნახე რომ ესე იგი ხვალ 9 საათიდან 10 დღის განმავლობაში დიდი ქალაქები იკეტება ვერც გავალთ ვერც შემოვალთ ყველა სხვადასხვა მიზეზით ამბობს ასე იგი ამართლებს ამას რომ ეს არის რაღაც რელიგიურ დღესასწაულების კონტექსში რომ ჩვენ არ შედის თავრობა ასე ვთქვათ საპატრიარქოსთან ბრძოლაში მას არ მაინდა სიმართლე გითხრათ საერთოდ არ ვხედავ ახლა ამ სიტუაციაში საპატრიარქოს და ეკლესიის პრობლემას ნამდვილად არ ვხედავ მე ვხედავ საშიში უგუნურების პრობლემას ხედავ. აი წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად ჩვენზე ამბობენ, რომ აი მე ჯერო გამარჯობა კოლია, ნათიანათი, ყველას მოგესალმებით. მაგრამ ჩვენზე ამბობენ, რომ გონიერი ხალხი არიანო და ჯერო მთავრობა ამბობს ჩვენზე. გონიერ ხალხზე ამბობს, რომ გონიერი ხალხი გონიაო და მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ გონივართ გონიერი ხალხი. აი ხა მაინტერესებს ეგეთი რამე, რომ მაგალითად მინდა რომ წავიდე ზესტაფონში. სრულიად ეკიპირებული, ჩაცმული, დახურული პირბადით, ხელთათმანებით, ბევრი სპირტით. Ну, იქაც არის სპირტი, მაგრამ მაინც აქედან წაღებული სპირტით. თუნდაც ქართული პირბადით არა აქვს მნიშვნელობა და მინდა წავიდე ზესტაფონში. აღდგომას არა. დაუშვათ მინდა წავიდე 6 საათზე დილას მინდა რომ წავიდე, ჩავიდე ზესტაფონში, დაუშვათ ნახო ბაბუა ჩემის საფლავი, არა აღდგომას, აი სხვა დღეს რა დაუშვათ რა. და ჩამოვიდე ისე და აქ ვიყო მაგალითად შუა დღის 4 საათზე. სამსაც გაუმარჯოს ყველას. აი რა რისკების მატარებელი ვარ, ანუ 10 დღე რა პონტი არის, ესე იგი, ანუ პარასკევი რო არის დასვენება, პარასკევი, შაბათი, კვირა, ორშაბათი არის დასვენება. მე ანუ დანარჩენი 10 დღის ამბავი რა არის? ან დაუშვათ ხვალ რო წავა ხალხი და მიაწყდება, ესე იგი, ყველა ხვალ ერთიანად რო გავა ქალაქიდან და მიაწყდება მაგალითად რაიონებს იქ რა, რა ვიცი, იქ რა უნდა იყოს, ანუ რითი შველიან იმ სიტუაციაში, ანუ ზოგადად რა შუაში არის, 10 დღე რა შუაში, აი მართლა ვერ ხვდები. აი 3 დღე რო ყოფილიყო, აი ყოფილიყო მაგალითად, აი რა ვიცი, პარასკევი, შაბათი, კვირა 4 დღე. პარასკევი, შაბათი, კვირა, ორშაბათს რო აი ჩატეულიყო ეს, აი 10 დღე რა შუაში. ანუ აი ხვალ რატო არ შეიძლება რომ თბილისიდან გავიდე? და ზეგ შემოვიდე. ან აი არ ვიცი, მაგალითად ქუთაისელ ადამიანს ატუარ შეუძლია რომ გავიდეს წყალტუბოში და დაბრუნდეს ისევ. ან რა ვიცი, როგორ უნდა გაკონტროლდეს? ვინმე მიცით აი მაგალითად როგორ უნდა გაკონტროლდეს ეს ამბავი, აი თბილისიდან ნამდვილად გასასვლელია ხო წარმოგიდგენიათ? აი ტყე ხალხი რო დადისონ ხო, ანუ მაინც და მაინც კარფურთან ხო არ არის გასასვლელი დიდი დიღმის ტრასაზე? ანუ აი მე დასავლეთში ვამობ თორე ხა აღმოსავლეთის მხარეც არის ხო თავისთავად გასასვლელი და არა მხოლოდ აღმოსავლეთს, რა ვიცი, ბევრი მხარეა გასასვლელი თბილისიდან ხო. ანუ აი როგორ კეთდება ამისი მენეჯმენტი, რატო იხარჯება ამაში ბევრი რესურსი? Ну, ერთადერთი მიზეზი ალბათ ის არის, რომ აი აღდგომას ადამიანები აწავიდნენ დასავლეთში. აი მართლა მაინტერესებს, ანუ ვინმე აი რამე თქვენი აზრით დაწერეთ, ყველა მესალმებით და ყველა რაღაცნაირად მშვიდობით, რა ქვია, მე სიყვარულებით, მაგრამ აი რამე ახსნა გააქვთ? აი მაინტერესებს, არანაირი უსა და ქვია, სამშაბათს გადიან ხოლმე საფლავზე და კიდე რაღაც
დღეს წორს გქონია 4 კომის და მაგიდო. არა, ის მე ხო 10 აღარ უწევს. ანუ ხვალ არის 4 შაბათი. ანუ 4 შაბათი ხვალ, 5 შაბათი პარასკევი, შაბათი კვირა, ოშაბათი, სამშაბათი, 4 შაბათი, 5 შაბათი არასკევი და შაბათი. ანუ რა არის ეს, ანუ რო მსგებსის კვირა რო იყოს რაღაცნაირად აი ჩაკეტილი ქვეყანა თუ აი რა მუღამი რა არის. ან ყველა ხო არ მედიძასო, აი მაგალითად არიან ადამიანები, რომლებიც გაერიდნენ თბილისში ცხოვრებას და ცხოვრობენ საგურამოში. და საგურამოდან დადიან სამსახურში. აი როგორ უნდა იარონ ამ დღეების განმავლობაში? ხო, აი 4 შაბათი და 5 შაბათს. აი არა, 5 შაბათს მაგალითად როგორმე ჩამოვიდნენ. აი საინტერესო არის, აი რაღაცა გადაწყვეტილებას რო იღებენ, ხო, ვიღაცები ხო ფიქრობენ ხოლმე, ხო, აი რაღაცნაირად აი ფიქრობენ, რომ მოდი ახლა ჩავკეტოთ, ან დავუშვათ, აი თბილისი იკეტება, ქუთაისი იკეტება, რუსთავი იკეტება და ბათუმი. და ოზურგეთი. აი კარგი, ანა გონია რომ სწორია შეზღუდვა. რატო გონიათ? აი თქვენ კონკრეტულად, თქვენ კონკრეტულად რაკენ, ანუ რამეს აპირებდით ისეც ეს შეზღუდვა რო არ გაეკეთებიათ, რასაც გააფუჭებდით მერე? აი კონკრეტულად აი თქვენ, აი ანა ციხელაშვილს გეკითხებით. აი მიგაჩნიათ რომ შეზღუდვა სწორია? მე საერთოდ ადამიანების არ მესმის ვინც თვლის რომ შეზღუდვა სწორია, მაგრამ მე ვეცდები რომ გაგიგოთ გულწრფელად. ყოველგვარი აი ძალიან მეგობრულად გაგიგოთ ვეცდები. რატომ გონიათ რომ ეს შეზღუდვა არის სწორი? საინტერესოა. ის ვისაც ჭირდება გასვლა მოახდენს ორგანიზებას გასვლის მერთოჩი. რას ნიშნავს? ანუ დღეს უნდა, ანუ ხვალ უნდა წავიდე, სადაც ერთ დღიანი საქმე მქონდა, ან მაგალითად 8 საათიანი საქმე მქონდა. ან ხუთ შაბათს, ან პარასკევს, ან შაბათს, ან კვირას, ან ორ შაბათს, ან სამ შაბათს, ან ოთხ შაბათს, ან ხუთ შაბათს, ან შაბათს. მქონდა ერთ დღიანი საქმე და ამისთვის უნდა წავიდე 10 დღით ადრე. ანუ ხვალ უნდა წავიდე 9 საათამდე და მე 10 დღის შემდეგ უნდა შემოვიდე 9-მდე, 6-დან, ანუ დილიდან 9-მდე. ანუ 10 დღით ადრე უნდა წავიდე, იქაც ერთ დღიანი საქმე მქონდა. ანუ რას ნიშნავს? ვისაც ჭირდება გასვლა. აი მართლა ვერ ხვდები, აი 10 დღე რო სახლებიდან გასვლა აგვიკრძალონ, თანახმა ხართ, რომ აი დაუშვათ რა, არ ვიცი, ანუ 10 დღის საჭმელი ერთად ჭამოთ და მე 10 დღე კუზში გვექნება, აი გაკლემივით თუ აი მართლა მაინტერესებს უბრალოდ, აი ეგრე ადვილად. ახალ კვირას ვეძახიან, მაშინ გავიდო და ხალხის სასაფლაოზე და იქამდე გადაწიეს. არც იქამდე არ არის გადაწეული. ანუ ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი ხო არის? და შესაბამისად, ანუ იქით კვირას არ არის, ანუ იქით კვირა უკვე აღარ უწევს. რეზი, შენ გასუხობ. ამას ერთი ახსნა აქვს, დებილი მთავრობა ყავს. Ну ხო, რა ვიცი, შეიძლება. ანუ აი მაგალითად, აგერ ჩემი ერთი მეგობარია, რომელიც ახლა გვიყურებს, რომელსაც ჰქონდა პრობლემა და აქვს დღემდე ის, რომ მაგალითად ბათუმიდან კახეთში ვერ მიყავდა ოჯახი, იმიტომ რომ სამ წევრზე მეტი არიან. წარმოიდგინეთ, რომ ანუ ადამიანს ბათუმიდან თემაში რა ქვია, კახეთში უნდა გაეკეთებია ორი გზა. ანუ ორჯერ უნდა წამოსულიყო, მანქანით უნდა წამოვიდეს, წავიდეს და წამოვიდეს. იმიტომ რომ აი ოჯახის წევრები, რომლებიც ერთ სახლში ცხოვრობენ, ორი ბავშვი და ცოლ-ქმარი, ესე იგი მანქანაში ერთად რო არისხდნენ და არ გადადონ ერთმანეთს. და აი აქ ანუ ძალიან მარტივად პასუხობთ, რომ აი ხო, აი კი ბატონო, აი შენ გეუბნები, აი ხა ალეკო შენზე ვლაპარაკობ ზუსტად. და ჩვენ კიდე ჩაულებრივად აი მე სწორია კაცო, სწორია, მაგრამ აი მართლა არ მესმის, აი რა ვიცი, მე მაგალითად ვერ მივდიოდი, მაგრამ აი ჩემს მეუღლეს მაგალითად უნდა და გოლში წასულიყო საკუთარი ბებიას და ბაბუას საფლავზე, ნუ კვირას წასულიყო, შაბათს წამოსულიყო. და ნუ ვერ წავა ხო, არა, ანუ არა, არ არის პრობლემა დავუშვათ. აი საფლავზე დავუშვათ, ვერ წახვალ და აი არაუშავს. ანუ რეალურად თქვა, რა ვიცი, მკვდრებს აი თეა მეც ვერ წამოვიყვანე ჩემი შვილი და ახლა იქეთ დარჩა.
ან 10 დღეზე ვლაპარაკობთ ხალხო, 10 დღეზე, განა რაღაცა 3 დღეზე. ანუ 10 დღე ცოტაა თქვენთვის? აი, მართლა არ მესმის უბრალოდ. ჩვენ ხო არ ეხლა მე აქციას ხო არ გეგმობ და მთავრობის გადაგდებაზე ხო არ არის, უბრალოდ ლაივი მაქვს და მინდა რომ აი დისკუსიის ფორმატი გქონდეს. სადაც ერთმანეთს გულწრფელად, რადგან სხვანაირად არ ხერხდება საზოგადოების ინფორმირება და შეტყობინება, იზოლაციის აუცილებლობის ძალიან ადვილად ვრცელდება პანდემია. ხედავთ, მართვა რთულდება ყოველდღე, სხვადასხვაგვარი მენეჯმენტი შეუძლებელი ხდებით ხალხს არ ესმის. იცით რა, მე მაგალითად ყოველდღე მიწევ სამსახურში სიარული, ანუ დილით მივდივარ და საღამოს მოვდივარ. აი, ჩემი ნახევარი სანათესაო მცხეთიდან დადის სამსახურში და ახლა რა უნდა ქნან არ ვიცი. აი, ეგებ მარი, ეგებ აი ანა არის შენ ზემოთ კომენტარში და ეგებ იმას კითხო რა უნდა ქნან. იმიტომ რომ აი ანა თავისუფლად ამბობს, რომ ჩვენ დეგენერატები ვართ და ჩვენ სხვანაირად ვერ გავიგეთ. გავიგეთ. მე მესმის და უფრთხილდები ჩემს ჯანმრთელობას, ჩემი გარშემოყოფელების ჯანმრთელობას. დღეში იმდენჯერ ვიმას პირდით ხელს, რომ მე მგონი ალკოჰოლიკი გავხდი უკვე. დის სოციალურ დისტანციას ვიცავ. მაღაზიაში ფეხით დავდივარ, ტაქსიშიც, აი იძულებული თუ არ ვარ ჯერან ტაქსით რომ მიწევს სიარული кошмарია, მაგრამ აი ფეხით დავდივარ ამიტომ. და ვცდილობ რომ არავის არ გადავდო. აი მეტი შეზღუდვა რა არის. მეტი რაღა უნდა შეიზღუდოს. ანუ ადამიანები თუ ადამიანებს თუ ანუ კარგად რო იქცევა, ანუ როგორ გითხრათ რა? ანუ ვიღაცა რო კარგად სწავლობს კლასში, მაგალითად 20 ბავშვია და 6 ბავშვი რო კარგად სწავლობს და 14 სწავლობს ცუდად, 20-ს რო დაუწერო 2-იანი და გამოაყოლო საშემოდგომო. ანუ რა მოტივაციას მიჩენ? ანუ მე რომელი კანონმორჩილი მოქალაქეც ვარ, რომელიც ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი ქცევით არც მე დავსნეულდე და დავსნეულდე თუ რაც ქვია და არც სხვა დავა იმას ქნა. აი, ხო, კოზი და სვაჩუკე სპირტი. კი ბატონო აგერ არის. კოზი რას ფიქრობ? საინტერესოა მართლა. ანუ ჩვენ ვინც არაფერს არ ვაშავებთ, სულ უფრო და უფრო მეტი შეზღუდვა რო გვაქვს. ვიღაცის გამო ვინც აშავებს. თავრობა სწორად გვექცევა. მე მგონია რომ არ გვექცევა სწორად. აი ოჯახის წევრებს ხო, კი ბატონო, აი სწორი კითხვა, არ მესმის, მართლა ვერ ვიგებ, გულწრფელად ამიხსენით, ვინმე როგორ ხდება ოჯახის წევრებს თუ გვაქვს ეს ვირუსი ტრანსპორტში დავაინფიცირებთ ერთმანეთსო? ხო, ტრანსპორტში კი არ დააფინცირებთ ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ხო სახლში დააინფიცირებთ, ესე იყო არასწორი ტონი წავიკითხე. გეთანხმები? ანუ დაუმორჩილებლებისთვის ხდება და აწესებს რეგულაციას. ანუ დაუმორჩილებლებისთვის არ ხდება ეს, ყველასთვის ხდება. და სხვათაშორის ანუ დაუმორჩილებლები ბევრად უფრო თავრობის ნაწილში არიან ვიდრე ჩვეულებრივი მოსახლეობის. ხალხი წვალობს, მუშაობს, როგორღაც რომ აი ეს პერიოდი გადაიტანოს, ხო? როგორღაც რომ აი ამ უბედურებას თავი დააღწიოს, თორსა ამდენი შეზღუდვა. არ არის არც სამსახური, არც ფული, არაფერი არ არის და ხალხი რაღაცას ისეთმა ვიღაცებმა დაიწყეს ტაქსაობა, რომლებიც ლაუშოთ ერთითვის წინ ამაზე არ იფიქრებდნენ, იმიტომ რომ ტაქსი დარჩა ერთ-ერთი რაღაც ბიზნესი წყარო, ხო? კი არ ვაგნინებ ამ საქმეს, მაგრამ ხალხი ეძებს გამოსავალს. ჩვენ ყველა გამოსავალს ვეძებთ და გამომდგომარეობებს ატო გვიმატებთ. უბრალოდ აი ჯიგრულად რა, კაცურად, ძმაკაცურად, ქართველურად, რავი, როგორც გაგიხარდეთ. ჩვენ 10 დღე არ გვინდა სახში გაჩერება, იმიტომ რომ ეს პანდემია უარესად არ მოედო. თქვენ, აი ბოდიში, ეხლა მაინტერესებს. 10 დღე სახლებში დავეტიოთ. ათი დღე ხო არის მაგალითად 10 დღე ადამიანებისთვის არის 10-ის 10 შემოსავლის წყარო. სულ არის 30 ასეთი თვეში. აი ესე ადვილად არ ვიცი, აი მაგალითად მარი დუგლაძე თქვენ გეკითხებით,
თქვენ მუშაობთ, ანუ აი სახლში ვიჯდეთ რო ამბობთ და არ სხვებმა რო არ ეწანწალათ ვიღაცებს, კარგად იქნებოდა საქმეო. გავიგე და თქვენ იწანწალეთ კონკრეტულად. მე არ მიწანწალია და არ აი დისკომფორტი არ გაქვთ რო აი ისჯებით. აუცნაური, ანუ არ ვიცი ეს ადამიანებს თავისუფლების მუღამი არ არის, არა გვაქვს ალბათ, არ ვიცი. რეცეპტი არ არსებობს, როგორ ვეჭიდაროთ ამ ვირუსს და რაოდენობა იზრდება სიმკაცრეც იზრდება. სიმკაცრე კი თავისუფლებას ზღუდავს. რა თქმა უნდა, ასეთ სწრაფ გადაწყვეტილებებს აქვს ბევრი დადებით და ბევრი უარყოფით მხარეები. ლევან, კიდევ ერთხელ გეუბნები, რომ უბრალოდ 10 დღე თბილისის ჩაკეტვა, 10 დღე, რატო არის დიდი ქალაქი და პატარა ქალაქ შორის, ანუ ვერ ხვდები, ზუგდიდი ხო არ არის ჩაკეტილი, მაგალითად, გორი ხო არ არის ჩაკეტილი. არ არის ჩაკეტილი მაგალითად თელავი, არ არის ჩაკეტილი რა ვიცი, ოზურგეთი, თერჯოლა, ზესტაფონი, ტყიბული, ანუ ბათუმი რო ჩაიკეტა, ხო? ანუ აი ბათუმი მაგალითად ჩაიკეტა. ჩაკეტვაზეც, ანუ მაგალითისთვის ყოფილიყო, რომ აი მე მაგალითად ეგეთი, აი მე მაგალითად ვიფიქრებდი ეგეთ ვარიანტზე. არ ვიცი, აი საინტერესო არის. აი მაგალითად, ვინც გავიდა, აი პირობითად თუ გახვედი დღეს, სამი დღე ვერ დაბრუნდები მაგალითად. ან რაღაც, არ ვიცი, ხუთი დღე. ან ორი დღე. ანუ ორი დღე ვერ დაბრუნდები, გახვედი, ორი დღე ვერ დაბრუნდები. ან რაღაც, ან ვინც წავიდა მაგალითად ბათუმში, ბათუმიდან თბილისში დაბრუნების თარიღი სხვა იყოს. ბათუმის გამოსასვლელში მოგცემენ რაღაცა საშს, იმ დღეს თუ ჩამოხვევი თბილისში შემოგიშვებენ. ისე არა. მე როგორ რეგულაციებს შემოვიღებდი, მე მაქსიმალურად შევეცდებოდი, რომ ყველაფერი, რაც შეიძლება მუშაობდეს, ემუშავა ჯანმრთელობის დაცვის პრინციპებით. სოციალური დისტანციით, ასე ვთქვათ, დეზინფიცირების საშუალებებით, მანქანით გადაადგილებებს ოჯახის წევრებისას არ აგზავნოდი. არ აგზავნოდი, ასე არ იქნება, ანუ კომენდანტის საათი რა საჭიროა, აი თქვენ ხო აგერ აი ესეთი აქტიური ფანი ხო ხართ ამ სიმკაცრის, ანას ვეკითხებით ციხელაშვილს. აი კომენდანტის საათის რა აზარტი გაქვთ, აი მაინტერესებს უბრალოდ, აი კომენდანტის საათი რო არის რა? ანუ აი არ მესმის. კომენდანტის საათის აი ერთადერთი ახსნა შეიძლება ის იყოს, რომ ადამიანები ღამე ქუჩაში, რა ვიცი, კრიმინალი არ იყოს ალბათ. მაგრამ აი ხა 9 საათზე ესეთი ღამე აღარ არის, ხო? რა ვიცი? იყოს კომენდანტის საათი, თუ გინდა ბჭყალებში დაარქვით და ეს იყოს, რა ვიცი, ღამის პირველი საათიდან დილის 6-მდე. ну ай да ისვენონ ამ დროს სამართალ დამცავებო. 10 დღე კი არა, 4 კვირაა სახშია, მაგრამ თავრობა მიხდის 85% ხელფას. ცოტა იაზრუნე რა ხალხო რა, მარტო ეს არ კონრა შეზღუდო ჩაგედო, მაშინ ყოველს მიეც საარჩენ. ხო, სასა. კი ბატონ ზამთული. ისაც შეგეკეთ, მართლა აქ არაფერი შეცვლილა, ხალხო მარტო რაღაცები დაიგე. რადგან რეალურად ეს გავრცელება რას თბილისში მოხდა, თბილისშივე დარჩეს, მოიძებნოს გასაგები. აი ოთო, სულ ალას ვეუბნები, ხვალ შეგვიძლია გავიდეთ თბილისიდან? ანუ აი ხვალ მაგალითად ვიღაცები ხო წავლენ ხვალ, ანუ ხო არიან ესეთი ადამიანები რა, ვიღაცები ხვალ წავლენ. აი თბილისი რო დატოვოს ხვალ მაგალითად 50,000-მა ადამიანმა და წავიდნენ, გადანაწილდნენ პირობითად დასავლეთის მხარეს. ხო მაინც გაიზრდება არა ეს ისა რა, ანუ რისკი. ისიც გავიგე და ვიაზრებთ, რომ დავრჩეთ სახლში, მაგრამ ეხლა რა გავაკეთო, შვილი რომ უნდა მივიყვანო ექიმთან, როგორ ჩამოვიყვანო დასავლეთიდან? დავეტია ბატონო 10-ით და 30-ით, მაგრამ ეს რეგულაცია დასახვეწია. კი ბატონო. ხო ლევან, მაგას ვიძახი, ანუ ქალაქებს ჩაკეტოში მეც ვერ ხედავ ლოგიკას. ამაზე არის საუბარი. ასევე კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი მე ვერ ვხედავ ლოგიკას კომენდანტის საათში, რა ვქნა ვერ ვხედავ. ანუ
ანუ რა კომენდანტის საათი რა არის? კიდე ერთხელ გეუბნებით, მაშინ ახსნან. აი, ხო, ყველაფერს ხო რა. კომენდანტის საათი გამოაცხადეთ, იმიტომ რომ ჩვენი თანამშრომლები დღის განმავლობაში ისეთ დატვირთვით მუშაობენ, რომ ღამე არ გვინდა რომ, ანუ ცოტა მაინც დაისვენონ. არ ვიცი. ანუ ხო რა, ანუ თუ აღიხსნიან, კი ბატონო. პარასკევს რომ გამოგვიცხადეს 10 საათზე, უკეთში თელიშა. ნიკუშ, მე მგონია რომ ესე წავიკითხე, შაბათკვირა გარეთ ვერ გახვალთ დაჟდერქით სახლში. არა, იცით რა არის? შაბათკვირა სხვა არის, ნანუ ჯანჯალაშვილი ამბობს. შაბათკვირა არის სხვა. შაბათკვირა არის ორი დღე. აქ საუბარი 10 დღეზე. უბრალოდ, რომ ჩვენ ვერ გავალთ ქალაქიდან. თორე შაბათკვირას რო დარჩით სახლში, ეს გასაგებია, ხო კიდე რა ვიცი, არასამუშაო დღე არის და უშოთ ადვილად გადაიტანენ ადამიანები. თუმცა არაფერში არ მეთანხმება, თურქეთი არ არის ჩემთვის მისაქვია მაგალითი რა ვქნა, მაგალითად მიყვარს კარგი ქვეყანა, ნატოს ქვეყანა, ვენაც რუსეთს მიჩვენია 10 მილიონჯერ, მაგრამ მაინც არ არის კაი მაგალითი. ნიკუშ, მე მგონია რომ ჩვენ ვინც არ ვაშავებთ, მოგვიწევს ჩვენი თავისუფლების დათმობა და საერთო იდეის სამხრეთის ბრძოლა. ასევე მართლა თვალის გასწორება პრობლემაზე, რა პრობლემასაც მოწმენთა პატოსი წარმოადგენს. ამასთან ერთად, გაჩერებულ ცოლქმარზე ამხელა ჯარიმის დაცემა ბოროტება საძაგლობაა და ეს უკვე პირად ცალკეული პოლიციის შეგნებაზე მიუნიშნავს, თორე კანონი მისაღებია ჩემთვის. ხო, რა ვიცი, ჩემთვის მიუღებელია. ანუ ვერ ვენდობი პოლიციელების კეთილ გონიერებას. რა ვიცი. ანუ სასამართლოს მოსამართლეც კი არ იჭერს სამართლიან პოზიციას და ხა რა ვიცი. ნორა მასწავლებელი ზესტაფონში არ არის, თბილისში არის, იმიტომ რომ ავად არის და აქეთ ყავს. და შესაბამისად, რა ვიცი, ერთ-ერთ ოჯახის წევრს მაინც გვინდოდა რომ წავსულიყავით ზესტაფონში. კომენდანტის საათის ლოგიკა არის ინფორმაციაში, რომ არ გამოტყვნენ და არ გაქურდონ მაღაზიები. ხო და თქვან ირაკლი, ომის დროს არ იყო კომენდანტის საათი? ხალხო, ნუ გადამრიეთ, იარაღიანი ხალხი დარბოდა და კრიმინალი, ესე იგი, ის გამო არის, ხო? კრიმინალი შე თუ არის, კრიმინალი არის იმის გამო, რომ ამან გამოიწვია რაღაცა გიჟური გაღარიბება, ესე იგი, ხალხის თორე, რა ვიცი. კრიმინალი ხო არ იყოს ცოტა ხნის. კანონს ვიცავთ და პირველ კანონ დამღვევებიანია ხალხს როგორ მოეწონ იმის მაგირად, რომ აუ ინგლისურად სოლიდარო გამო თელ საქართველოს უჭირს და თუ ოჯახში სამი ადამიანი, ხუთი ანუ სამი ტაქსით უნდა ატარონ ყველა, შეიკრა დიდი სიამონები ჩამოყალიბდი დაჯგუფებას და დაუპატკუნებდი. არა, აგრესია არ არის. უნდა ვისწავლოთ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება. ყველამ ვიცით, რომ ამის წამალი არის მარტო ვაქცინა და ვაქცინა მინიმუმ არ იქნება ახალ წლამდე. უნდა აღდგეს ყველაფერი და ხო 65 კი ბატონო, აი ეს მომწონს. თან ისეთი მზია ზესტაფონშიო სასწაულიო. მარია მომიკითხე, ყველა ოჯახი მომიკითხე. შენი ძმა მომიკითხე. აუცილებლად მადონა მოგიკითხე. შესაბამისად, მე მაგალითად მივიღებდი სვანაერ გადაწყვეტილებას. ხო, რო გამოელევათ მაკარონიო კომენდანტი უშველით მერეო. კი ბატონო. რა ვიცი, კრიმინალური შემთხვევების დიდი ნაწილი, რა ვიცი, არ ამგონია რომ კომენდანტის საათმა როგორ შეიძლება შეატაოს, თუ ვინმეს უნდა მაღაზიის გატეხვა. ანუ აი ცოტა არალოგიკურია ეს ამბავი, მაგრამ ნუ კაი ხო. ტელეფონზე ზარი არ შემოდის, არა. ეგეც არაფერს ვამბობ, რომ დამირეკონ. ხო. ამიტომ მე ვიზამდე ესეთ რამეს, რომ კომენდანტის საათს გავაუქმებდი, სიგიჟია. მანქანებში ადამიანების რაოდენობას და წინ და უკან დაჯდომას ასეთ სიგიჟეებს გავაუქმებდი. შემდეგ ეკონომიკურ საქმიანობას დაუშვებდი ცოტა უფრო მეტად.
ხო, მე ვფიქრობ, არის ეგ ვერსიაც, ახლა ბაქალი მეუნება, ხო, ხელოვნურად გაზარდეს, შეიძლება ეს ინფიცირებულთა რაოდენობა, რომ პრობლემა იცით რა არის. მე მაინც მგონია, რეალურად მგონია, რომ ქართველ, ანუ ადამიანებს, მორწმუნეებს, ყველას გონიერების პრობლემა არ არის. ალბათ ადამიანი ხო ყველგან არის, ათეისტიც არის გამოქლიავებული ზოგი და მორწმუნეც, ხო? მე ვფიქრობ, რომ როდესაც ადამიანებს ცხადად უხსნი პრობლემის არსს, ის ხვდება. მაგრამ დღეს ახლა გინდა არ გინდა, ხო, მე არ ვარ მაინც და მაინც ესეთი აქტიური, ისე რა ქვია, ეკლესიური ცხოვრები ადამიანი, მაგრამ მე მაგალითად, ხო, აი მორწმუნეების ბალეში კი უფრო ვარ ახლა, ვიდრე ხელისუფლების. იმიტომ რომ ის ადამიანები საკუთარ თავისუფლებას იცავენ, აი ამ ფორმით. იმიტომ რომ არავინ არ უხსნის ეს ზუსტად რა პრობლემა არის და რატო არ შეიძლება, აი ვერ ხვდები. ანუ კანონში თუ უტოვებ იმას, რომ ვიღაცა შეუძლია, რომ ღამის 9 საათზე მივიდეს და დილის 6 საათზე წამოვიდეს ტაძრიდან, მაშინ რა განსხვავება არის, ხო, მისთვის? ანუ ხო მართალია, როცა ის არ გეთანხმება? ზუსტად ეგ არის. აი, როცა მე კიდე ერთხელ ვიძახი, რა ვიცი, ამასთან და ჩავწერე და ისა რა ქვია, აი უკრაინაში კომენდანტის საათი არ არისო. მოკლედ, ამასთანაც ვთქვი, რომ აი რა მნიშვნელობა აქვს მე და ჩემი თანამშრომელი, რომ უკან ვივარ ტაქსიში და სამი უცხო რო ვართ ერთმანეთისთვის, სამი უცხო ტაქსისტი, უცხო რა თვალსაზრისით რა, ანუ არაერთი ოჯახის წევრი, ტაქსისტი სხვა კასტელია, ჩვენ რაღაცა თანა კასტელელები ვართ, ხო, მე და ჩემი თანამშრომელი, რომ უკან ვივარ და კანონს არ ვარღვევთ. მაგრამ საკმარისია, რომ მე და ჩემი ცოლი დავშვდეთ წინ, რომ უკვე კანონს ვარღვევთ. ხო და რა ვიცი, აი მე ბურძგლავს. მოკლედ, ვინ აპირებდით საინტერესო არის გასვლას? აღდგომას ყველა მიდიოდა დასავლეთში. აღდგომა ხო ყველა მიდიოდა დასავლეთში, აღმოსავლეთში ხო გახსოვს ამ ხელსაწყობები იყო, მაგიტომაც აარიდეს მა, ხო, გასაგები. ნიკუშა, პრევენცია კრიმინალს, ელემენტარული გადაადგილება უკვე სამართალ დარღვევა, პოლიციის ნებისმიერ მოძრაობას ვაჩიოს, კრიმინალი ამიჩარს. ბიჭო, და თქვან, ირაკლი რა გჭირს? ანუ როგორ გითხრა, კრიმინალს რაღაცა ხო აძლევს? ანუ კრიმინალი რატო ხდება? ესე იგი, გაჭირვებულ მდგომარეობაში ვართ, ხო? ამ ლოგიკას გაყევი შეკაცო, შენ კიდე რა გჭირს? ანუ ჩვენ ესე იგი გაჭირვებულ მდგომარეობაში ჩავაგდეთ მოსახლეობის ნაწილი იმდენად, რომ გარეთ რო გასვლის საშუალება ქონდეთ, იკრიმინალებენ. ეს არის აქ პრობლემა და რას ნიშნავს ცოტა უფრო მეტად დაუშვებდი? აქ საქმე ხალხსახლში დარჩენაზეა მთელი ქვეყნის მასშტაბით. რაც უფრო მეტი შევასრულებთ ამ რეკომენდაციას, მალე მოიხსნება შეზღუდვები. მაგრამ აქეთ სეირნობები, პიკნიკები. კარგი ოთარ. ხო და აი იმის თქვა მინდა, რომ ანუ იმაზე იფიქრონ, რომ ხალხს საკრიმინალოდ არ გაუხდეს საქმე. არა, მანქანაში სამის პრობლემაც ცოტა უცნაურია, მაგრამ კი ბატონო, გაი სამი და წინსა რა ქვია, ნუ გასაგებია ხო ვიღაცა იტყვის, რომ საქართველოში ამან იმუშავა. კი ბატონო, ალეკო გეთანხმები სრულიად. მოკლედ, არ ვიცი, რა თქმა უნდა, უამრავი სხვა პრობლემა არსებობს თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში. და ყველაზე კომფორტული მაინც არის, რომ თვალი დახუჭო მთავრობის ახალ შეზღუდვებს. ეს არის ყველაზე კომფორტული. დააბრალო სხვას, შენი ცხოვრების გაფუჭება, სხვა მოქალაქეს, საკუთარ თავზე არ ირღელვო, 10 დღე მალე გაივლის თქვათ. მე კიდე მგონია, რომ რომელიმე თქვენთაგანი ყოველ შემთხვევაში მე რო კვდებოდე და მითხრან, რომ გინდაია 10 დღე იცოცხლო კიდევ, ეს 10 დღე იქნება ჩემს ცხოვრებაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი 10 დღე. ასე რომ, აი 10 დღეზე რომ ამბობთ, რომ 10 დღე რა პრობლემა არის? მე მგონია, რომ სიცოცხლე ისე ძალიან არ გიყვართ, როგორც მაგალითად მე. ნუ თავისუფლებას ალბათ არ გიყვართ. კი ბატონო.
მოხედავთ არაფერი არ ვთქვი იმაზე. ძალიან რთულად ესმით. რამდენიმეს ვეცადე აუხსენი ჰეზბოლას და შემწევი კამიკაძეების მენტალიტეტს ამჟამად უკიდურესად რთულად ესმით. თუ ზედა რგოლმა როგორმე გაიგო შემდგომ კი სხვადასხვა. ამდრომდე იმედია უკეთესი განცხადებები გაკეთება. ამდრომდე არაფერი არ ესმოდათ. არ ვიცი, ბუნდოვანია ცოტათი ჩემთვის ეს პოზიცია, მაგრამ კი ბატონო, რა ვიცი. მოხედავთ არაფერი არ ვთქვი იმაზე, რომ დაემუქრა გახარია ბიზნესი. არაფერი არ ვთქვი იმაზე, რომ აი ამ შეზღუდვის პროცესში, მაგალითად ვაჭრობის დროს საპატრიარქოს კიდევ დამატებითი ტყის მასივები გადაცა ხელისუფლებამ. არაფერი არ ვთქვი, რაზე არ ვთქვი კიდე არაფერი. რაღაცებზე კიდე არ ვთქვი არაფერი. უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებდა, რამდენად გაღელვებთ. ძალიან გაბუქებულია ყველაფერი. ეს ყველაფერი არის ხელოვნურად გაკეთებული, ვირუსიც ხელოვნურად გაკეთებული. ხა მე შეთქმულებების თეორიების ამჯერა სიმართლე გითხრათ. ამიტომ ლევან ვერ დაგეთანხმებით სამწუხაროდ, თუ საბედნიეროდ, არ ვიცი, მაგრამ მაგაში ვერ დაგეთანხმებით. ბელორუსები მოგიგებენ, ასე თუ გაგრძელდა ეროვნული ლიგა არ შეაჩერა, სერიოზულად იმზადებიან ჩვენთან მატჩისთვის. ხო, ბელორუსია უბერავს, იქ ფეხბურთიც არის და საერთოდ ყველაფერი არის. ბელორუსიამ რაღაცა სხვა მეთოდი აირჩია. საერთოდ არ აღიარებს ბაწკა იმას, რა ქვია, ამ ვირუს. მაგრამ ნუ ეს რა ვიცი, მისი პოლიტიკა არის, მე ხა როგორი იმუშავებს, ეს არ ვიცი. სიმართლე გითხრათ, მართლა არ ვიცი. ერთადერთი მე რაც ვიცი, უნდა იყოს მუდმივი პროპაგანდა, მუდმივი ხელშეწყობა და პოლიცია და სახელმწიფო უნდა იყოს ხალხის მეგობარი და თანდგომი იმაში, რომ ჩვენ დავიცვათ ის უსაფრთხოების წესი, პირადი ჰიგიენის წესები, სოციალური დისტანცია უნდა დავიცვათ, უაზრო ბოდიას თავი უნდა დავანებოთ, მაგრამ ჩვენს ბიზნესს, ჩვენს აუცილებელ გადაადგილებას ეს არ უნდა შეეხოს უბრალოდ, რა ვიცი, ასე მგონია და რამ უნდა შემიცვალოს აზრი იმასაც ვერ ხვდები. ანუ მეც რომ დამემართოს კორონა, მაინც ამაზე ვიქნები, ანუ რა ვიცი. როგორ სვანეთ როგორ გითხრათ. მოკლედ, ხვალ 9 საათზე იკეტება საქართველოს 4 ქალაქი. და 10 დღის განმავლობაში ამ ქალაქებში ვერც შეხვალთ, ვერც გახვალთ. წარმოიდგინეთ, რომ დაგეგმილი არ გაქვთ, მაგრამ დაგჭირდათ. აი დღეს ჩემს ერთ მეგობარს, მაგალითად ყოველ დღე დადის ხოლმე გორში, ბაბუ ყავს იქ, ნუ papa. და ყოველ დღე ჩააქვს რაღაცა, ჩამოდის ასაკში ეს კაცი. და 10 დღის განმავლობაში, აი ხო, რაღაცებია ჩაერთონ ამ პროცესში. ან ეს ადამიანი აქ ჩამოიყვანონ. არა, ალექს. ზესტაფონში მინდაზე არ არის. მე ვერ წავიდოდი ზესტაფონში. მაინც ვერ ვიდიოდი ზესტაფონში, მაგრამ ჩემზე ხო არ არის. მე ხო მარტო იმაზე არ ვახურებ, რაც მე მინდა. პირიქით. პირიქით, სხვების თავისუფლების დამცველი ვარ, თორე ზესტაფონში ვერ წავიდოდი. და кайხანია, შესაძლოა აღარ დავდივარ ხოლმე იქ და მაინტერესებს აქ დაცილი თბილისი როგორ რატო ევასება თბილისელებს და ეს აღდგომა არ იქნება цаრიელი, მე მგონი. არ ვიცი, შეიძლება ადრე წავიდეს ხალხი. ვისაც აქვს საშუალება რომ 10 დღით ქალაქიდან გავიდეს, ალბათ ხვალწავა. მე ამის ფუფუნება არ მაქვს, არც ჩემ მარცეთ ოჯახის წევრს. ხო, ნუ ეხა შენი საქმე ეგ არის. კაი ლინზა თუ გაქვს, ყაზბეგიდანაც გადაიღებ თბილისში ბინებს. მე ვერსად ვერ წავალ მუშაობ. ყოველ დილას კომერსანტში. აი ორი დღე რო დაემატებით მაგალითად. აი რა ვიცი, პარასკევს თუ წახვიდოდი, არ უნდა ჩამოსულიყავი მაგალითად 4 შაბათამდე. მაგრამ აი არასკევს რო წახვალ და იქი შაბათს ყვი, აი არ ვიცი, ძალიან სიგიჟე მგონია რა. მაღელობს სიცოცხლე რომ არის საფრთხეში და გადარჩენისთვის 10 დღე კი არა, მეტი დროც დავჭეთ სახლში. სახლში დარჩენაზე არ არის. სახლში დარჩენაზე არ არის. აი ღმერთო ჩემო, აი არ მესმის. მე რო ჩემს მანქანაში დავიჯდე. ჩემი სახლის გარაჟში.
და წავიდე სხვა ქალაქის ჩემი სახლის გარაჟში. შევიდე იქ. ანუ რა საფრთხეს ვზრდი, უბრალოდ არ მესმის ეს, აი რა ვიცი, დედას გეფიცებით, არ მესმის. ესე როგორ თმობთ თქვენს დროს და თქვენს თავისუფლებას? 10 დღე კი არა, მეტი დროც უნდა დავრჩეთ სახლში. კრიტიკის დრო არა. საინტერესოა, აი ვინ არის ეს ადამიანი, როგორ უნდა ვნახონ ეტა? მე რა გნახავთ? სიდედრის კი მიყურებს. სიცოცხლის ნაწილი, ანუ თქვენ თვლით, რომ ანუ სიცოცხლე არის რამე ტიპის ღირებულება, თუ შენ არა გაქვს თავისუფლება, ანუ არ მესმის. როგორ გავაკვირო ეს ამბავი ხდება? აი წარმოიდგინეთ, რომ